კონტრერში შანსი ბილენკი წავა თუ არა კარზე. არა შეიძლება გრაპურტი აქცენტირება ასეთი იყო. ფეხის დასტენა უდროდროს სტას ბილენკი ლამაზია შედეგი არის არი. და ხატა უკრაინელმა. ძალიან კარგად გამოიყენა დინამომ ეს კონჩეტევა. კონტრიერიში რომელიც დინამომ მართლაც გამოიყენა მისი რეალიზება ვიხილეთ და ბილენკი დინამო თბილისისთვის უკრაინისთვის შექმნილი გოლი. სტას სლავა უკრაინი ძალიან კარგი იყო. ბილენკის აი ეს მოქმედება და მთელი წება. ტიანად კერკი დადის თავიდან ბოლომდე, აი წამოღებითაც მე უკვე გახსნითაც აი ბლოკი ყველაფერი ძალიან კარგი იყო და კი იყო მცირე დით გამართლების ელემენტებიც, მაგრამ არ ვიცი ხარაბაძის ძინა შული ისო ხარაბაძე ცენტრშია ლევანი ეს პირველად ახდება დღევანდელ ამ სეზონში უბრალოდ სწორედ მოისტრაფიშვილი რა პასი გავიდა კერკიტაძეზე საბოლოოდ დარტყმა ცხრიანი 9-9 ცხრიანში და არ ვიცი კერკიტაძეს 10 რა გოლი გაიტანა თორნიკე კერკიტაძე ცდელობა 2 უკვე და ასულა წარმატებით თორნიკე კერკიტაძე მას ჰქონდა შანსი პირველ ტაიმში იმ შემთხვევაში აუღობა სხვასხვაზე თუმცა აქ აკ ბარს ხუნდოდა ხო ბარს ძალიან ძლიერ და არ ვიცით ხო ამ ხადი ამის აკ ალბათ შეხებაში უთხამდა ბარსოსეი გამოვიდა ის რომ საგოლეკადაცემა მას შეეწერება მაგრამ კიკიტაძემ როგორ რა არჯუნა ფლანგისკენ კამარა ისევ მასირებული დაცვა კიკიტაძე და ქაიტანა თორნიკე კიკიტაძე დასწრებაზე იდეალური თამაში და რაღაც ბილიარდის ბურთივით სრაფად მოსხრეთით დაბალი გაზონზე გაასრიალა 2-1 აღდგა ერთგუთიანი უპირატესობა ეს გოლი უდაო და დანაპირებით კიკიტაძეს ეთმობა ძალიან ისეთი გოლი შესრულება ძალიან გამიზა ესე ერთმა შეჯახება იყო და რაღაც ემოციები არაფერი. კორელაცია ამ წინადადებაში მალის გადაცემა ზუსტი ანტილევსკი კარგად გააჩერა პურთი რაპონა რა გოლი რა გოლი ანტილევსკის პასი და თორნიკე კერკიტაძემ არ აღნიშნა ყოფილი კლუბის წინააღმდეგ გატანილი გოლი ის რამდენიმე თვით წინ შეუერთდა თბილისის ლოკომოტივიდან დინამო თბილისი იმ ხსენებული პრობლემების გამო რაზეც ვისაუბრეთ და ანტილევსკი უბრალოდ დახატა ბრავო ეს გადაცემა რომელიც ვერ გაიგებ გოლი უფრო ლამაზი იყო გატანილი თუ ეს გადაცემა ორივე ძალიან კარგად მოქმედა და მალის პასის ძალიან კარგი იყო. ერთი შანსი და ძიება. ოქს ძალიან კარგი გოლი გაიტანა. და კირკიტაძემაც